Saskes organoebis, sahelebi, tu araris, moqvadeli imashi lekshi, is uke leksat aritvleba da ek ai amtaobashi khla ai bearusi, pat cher bicho ai roitqia kartveloba dagvakargides, ai kartvelobis dakargvis ramdenime elementi arsebobs shemomegobrebo. Ai daikarga qvelaperi is ritita chve kartveloba saertot vamaqobdit da kartvelobas ragatsa gagvachta chveni identoba. Ai magalitad italielebi ro chamovidoden ak da utskhoelebi ro chamodiode sul uqirdat ro ai es mimosula ragatsa ekha erti kartveli chavida amerikashi da ik ro dapatisha es amerikelebi gagijda ra khteba ratum patishebto katso eso chvetan ar khteba ik tsolkvari tsalke ixtis puls magalitad tsoli da kvari ro tsava restoranshi tsoli tsalke ixtis puls kvari tsalke ixtis puls da ekhla esigi დაპატების დღეს აღარავინ აღარ იხდის. ეხლა არავინ არ თქვას რომ ყველას უჭირს. ეხლა ეს მარტო გაჭირვებაზე არ არის. უკვე აღარ ითვლება ის რომ არ უნდა გადაიხადო. საკუთარ ნათესავები არ უნდა ნახო. ქორწილი არ უნდა გადაიხადო. Mere, დაპატების დღეს ეს პატარა ახალგაზრდა ბოგობიჭები ხდიან ღამის პირველ საათზე. გაგიგიათ ეგეთი რაღაცა კაცო. Ანუ აი შეიკრიბებიან ეს ბავშვები, წავლენ იქირავებენ სადღაც ბინას, ან კერძო სახლს და ბიჭო, ადამიანურად დაჯექი შედალოცილო და გადაიხადეთ წესიერად რა უბე აი გოგო ახალგაზრდა გოგო შობელმა როგორ უნდა გაუშვა ეხლა მაინტერესებს იქ იმაში რა ქვია აი ამ ტუსოვკას ეძახიან როგორ უნდა გაუშვა იქ როდესაც ღამე მთელი დღე ჩემს საწყალი შაქარაშვილი ხო აი რამდენი ტრაგედია შაქარაშვილის რამდენი ტრაგედია მოხდა რა ამიტომ დაჯექი ქართულად ადამიანურად დაჯექი დალიე გინა მოილხინე არა ამერიკელებს ებაძებიან გესმის იქ ამერიკაში რო არის ეგეთი და ისე ალა ფუშეტის გაკეთება წესიერად ქართული კერძი შეუკეთე რაღაცა იმას ქენი იქა ამის სამცაძე ვინ გაგიმზადებს იქ თუ რაღაცა მშრალი საჭველი საჭმე აი ყველაფერში აი რაც რითაცობა ვითომ ხო ეხა არაფერი ხა რა ქართველობის დაკარგვა აი ხლა ღამის სამცაძე რო წავალ დაბადებებს დია ქართველობა ეგ ყველაფერი ამითამ ამ ამიტომ შენატრიდო შენატროდე საქართველოს რო აკრო ჩამოვიდოდე ყველაფერში გამოიხატებოდა ეს ყველაფერი დღეს უცხოელები არიან გაგიჟებულები შევლე სადღაც კლუბში გეი კლუბში აღმოჩნდება ვიღაცა შეიძლება დაინახავენ ამ ქართველებას კაც ქართველი კაცი კაცს არა გავს გახრეტილი გამხრეტილი რაღაცა ეს ისი ტატუები ბატუები რაღაცა იმისი ნარკოტიკებით გაბრუებული ქალი არის კიდე და ბოდიშ და შეხედავდა ყველგან გახრეტილი გამხრეტილი და ტატუ და რაღაცა სიმახინჯე და მე არ ვაბ ყველაზე არ მაგრამ და ეს არის ქართველობა და ეხა იმ დღეს გამოვიდა კაცო ვიღაცა და იესო ქრისტე იოგა იყო გავგიჟდი კი რაღაც ესე იგი სუჭკუი და გადავიდა ეს ხალხი ეგ მოგასმეიდებთ ერთი რა ეხლა ეს განიხილება თეორიაში რომ იესო ქრისტე მიცოდა იოგა ისეთ დონემდე თვითონ იყო იოგი რომ ჯვარზე გაცმის დროს სამი დღე და ღამე აი მაგას სუნთქვას იკავებდაო კონტექსტიდან არის ამოგლეჯილი ჩემი სიტყვები და მანამდე ვიძახი რომ მე მეთქი ახლა დავდივარ ფილოსოფიის ლექციებზე და ჩემმა ლექტორმა თქო მომიყვა რომ ადრე იყო ტექნიკები, რომ ადამიანს შეეკავებინა სუნთქვა მაგალითად სამი დღის განმავლობაში და არის თქო ვიკითხე დასაშვები შეიძლება ესეთი ვერსიაც, იმიტომ რომ მე მოვისმინე, თუმცა რა ვერსია? თუ ის რომ შეიძლება შეეკავებინა თავი და იყო იოგი. მე ეს ვთქვი, მაგრამ იყო დაჩეხილი. იესო ქრისტეზეა საუბარი. ხო, მაგრამ ეს არ არის ჩემი სიტყვები, ეგ ამთავარი. შენ ეთანხმებოდი ამ პოზიციაზე? აი რადგან გააჟღერე. როგორ დავეთანხმები? მე როგორ შემიძლია დავეთანხმები? შენ უბრალოდ გააჟღერე ლექტორის გავაჟღერე ლექტორის სიტყვები და დავსი შეკითხვა რომ შენ როგორ ფიქრობ? მაგრამ იყო ამოჭრილი მონტაჟის მეშვეობით და საზოგადოება ამაზე გაეცინა და მიიღო რომ ეს არის ჩემი სიტყვები. თუმცაღა რადგან გიგცოდა ამაზე ძალიან საფრთხილი აგრესია. არა, არა, მე პირდაპირ ვეთქვი, საერთოდ არ გამეცინა. მე მიმაჩნენ რომ ტრაგედია არის, რომ მომღერალი გადაწყვეტს რომ ისტორიკოსია ერთჩვენი ერთხეს. ფოტოგრაფი გადაწყვეტს რომ თეოლოგია ან რელიგიის ცოდნე, იქ ექიმი მხატვარი. ჩემი გაბრაზება იცი რამ გამოიწვია? ის რომ ქრისტე ფლობდა ტექნიკას და მან ამ ტექნიკით ისარგებლა და ჯვარზე ის არ გარდაცვლა. რასაც ყვები, ამ 9 წელი ჭირდება ჩვეულებრივი ტექნიკა არის, რომელსაც ბერების კატეგორია, რა თქმა უნდა, არაქრისტიანული სხვადასხვა სარტყლებში იყენებენ. იცით რამ ბრაზებს? ეს ინფორმაცია ხო ვრცელდება. ამას ვიღაცა მოусმინა.
Vigați să sari da măgerebeli. Mere ghibrunde, da, sunt cu așa ucavebi. Ai na, he sa i dum lua ich sa intro. Me he dau. Da sa ți hei sa azris, da sa sa azris, da sa sols. Cosmul și mes video mi devs. O da arga mi ținia. Imitor, mem gunil, cu e sa cum sa ca te psali în carga te i sunt da ga ca tot ta cristiano baze. Sanam, sa nu. Mecea mi si tu habitarul la care am tu. Iho am ucirili. Rogor me cneva, me zogadat magisi pretenzia, romeuar teologie, si ho am ucirili contextidan, da ubraut usa martlobas ganuitsti. Imitor, ce mi si tu habitari? Mera și ganuitsti, ci tu sa martlobas. Oltu sta curul bulivaro, ai sti orezrovani teorie bi. Ძალიან იოლად შეუძლიათ თქვენ ქრისტიანობაზე. Мамо Теодоре, რამდენად ხსმენიათ, რომ ლექტორები მსგავს თემებზე საუბრობენ? Абсолютно тут. აი ხა. ესე იგი, თავიდან ეხა ეს რაც თქვა, რომ იოგი იყო, მერე თქვა, რომ არა, ეგ მონტაჟი იყო, მაგრამ მაინც ისე პირველ ჩვენებას მიაწვა, რომ აი ეს ლექტორმა თქვაო და მეც რა აზრივა ისაო რაღაცა სხვა. მერე ის კაცი გამოვიდა, მეორე კი იო. ესე იგი, ეს ეხლა არის რუსთავი 2-ზე არის ცენტრალური არქი ცენტრალური გადაცემა არის ეს გადის აგამო 9-ზე 10-ზე ესე იგი ტიპები ზიან და ლაპარაკობენ რომ იესო ქრისტე არის იოგი ე მერე ეს გადაცემა ხო მორჩება ბატონო დიტო მე 10-ზე დაიწყება სპლაშტოვის სექსები ესე იგი პორნო ხაბი არის ესე იგი ახალგაზრდა ბავში რომელიც წალენჯიხაში ზის ჯერ ესე იგი ეს ტორესაბოსი რო წაიკითხავს ლექსებს რო მამაჩები ეგეთი არიო და ისეთიო მე ეს ჩართავს აგერდა ეს იესო ქრისტე იოგი იყო მე ეს დაიწყება პორნოხაბი იმაზე რა ქვია რუსთავი 2-ზე და ლოგიში კოტრიალობა არის პირდაპირ ეთერში და როგორ შეუძრება გოგო ბიჭ და ეხა ეს ბავში ფიქრობს კაცო ესე იგი ეს ესე უნდა მოიქცე მე ეს გესმის და ესეთი თაობა მოდის, ამიტომ. მერე გაგიკვირდეთ, რატოა უძდელი თაობა, რატოა უციგნური თაობა. იმიტომ რომ აებას უყურებს დღედაღამე. აებას უყურებს დღედაღამე. ეკლესიაში რომ ჩვენ რო გვიკვირს რომ აი მუზეუმებად იქცა ეკლესია, მანე ჩვენთანაც ეგრე იქნება. იმიტომ რომ მე რო დავდივარ ეკლესიებში, ახალგაზრდა თაობის წარმომადგენლებს იშვიათად თუ დაიდახავ, არის ასაკოვანი ადამიანები. წავა ეს თაობა და იამ სვეტი ცხოველსა და იმაში რა ქვია შიოღვიმეში ხალხი შევა სახიკლეში შაშვის შესვლის წინ. აი ხიკა სალამდე შეჭან, ჩვენთან ხო ეგრე იციან, წავლენ ჩაარჭობენ სათეს და მერე წავლენ ხიკა შეჭამენ. აი ეს დანიშნულება ექნება ჩვენთან ეკლესიებს მალე. იმიტომ რომ აებას რო შეხედავ, კაცი, აებას რო უყურებ, ყველა არხსეთან ეგეთი არის. ერთი ეროვნული, მახსოვს კომუნისტების დროს იყო ეს ბნელი ეპოქა რო იყო. ეს გახსოვთ ალბათ გამოდიოდნენ ადამიანები, კითხულობდნენ ლექსებს, ისინი რა ასაკოვანი ადამიანები და აი მართლა სული, აი მე ქართულს ვეძებ, აი იმ დღე. ეხლა ჩვენ მაგალითად ვერ უშვებთ ქართულ ფილმებს. იმიტომ ვერ უშვებთ, რომ ამ ქართულ ფილმები რო გაუშვა, ჩვენ უნდა გადაუხადოთ იქ საავტორო უფლებათა ასოციაციას თანხები და ჩვენ არ გვაქვს იმდენი ფინანსები, რომ დღეს ეს ყველაფერი შევიწროთ. ეხლა შენ რო იმედი ხარ, შენ რო პირველია, გინახეთ ქართულ ფილმებს მარტო უშვებენ ახალ წელს და რაღაცა შობა აღდგომა პრაზდიკებში რა. ბიჭო, გაუშვი ხალხს, გაახარე ერთი მაქთის არხი არის, სადაც მაქთიზე არის კინო, სადაც ქართული ფილმები გადის, მაგრამ ეს მაქთი ყოველას არ აქვს. გაუშვით ხალხს, ესე ქართული დაავიწყეს. ა თუ გადაიღებენ ფილმს, ისეთ ფილმს გადაიღებენ, ჯობია ის არც გადაიღო. არ